თუ ოდესმე თქვენი ახლობლისთვის ფორმულა 1-ის ყურების დაწყება Drive to Survive-ით შეგითავაზებიათ, იცოდეთ, რომ არაფრით განსხვავდებით იმ ბიძებისგან ბავშვები ქალებში რომ მიყავთ. კი, ორივე ფსიქოლოგიურ ტრავმას იკიდებს და რეალური სურათის დანახვას გაცილებით დიდხანს უნდებიან. ხო, თავიდანვე ვიტყვი, რომ Drive to Survive-ის საწინააღმდეგო არაფერი მოქვს. პირიქით, სპორტს community გაუზარდა, შიდა სამზარეულოში შეგვახედა. გიუნტერშტაინერი ვარსკვლავი გახადა. He does not fox smash my door. Tell him that. და რაც ყველაზე მთავარია, პატარა ბავშვებს ზღვა მასალა მისცა TikTok ედიტების გასაკეთებლად, რომლებზეც ყველას ლუკუნებ წილის წინ. მაგრამ არის ერთი დიდი მაგრამ. აი, დაახლოებით ზაგბრაულის ღიპის ზომის. ამ ყველაფრის 90% ყურით მოთრეული თითიდან გამოწვეული დრამებია. სერიალის მაყურებელი ექსპერტები კი სპორტის იმ დონეზე ფლობენ, როგორც ბრიჯერტონის მაყურებლები ისტორიას. ძალიან დადგმული ბრაზილიური სერიალები ალბათ სტანდარტულ გულშემატკივარს ძალიან აღიზიანებს. მესამე სეზონში გადრამული მაკლარენის კამი, რომელიც ვითომ დანიელ რიკიარდომ კარლოს საინს ოფშიაკის ფულივით დააწერა. ჰაასი, რომელიც საშუალო სტატისტიკური სიტკომია, რომლის დასასრულიც ჯერ არ ვიცით. მაგრამ How I Met Your Mother-ზე კარგი აუცილებლად იქნება. და არ უნდა გამოგჩეს მაქსი, რომელიც 4 სეზონია სერიალში არ გამოჩენილა. დიახ, არ ინერვიულოთ, მარტო თქვენ არ უგოსთავენ. იცით რა არის რეალური პრობლემა? ამ სერიალს Netflix-ზე დოკუმენტური კონტენტის კატეგორიაში იპოვით. სერიალი, რომელიც რეალურ ფაქტებზე უნდა იყოს დაფუძნებული, აკოშინებული ბავშვის მონაყოლ ისტორიას გავს, რომლიდანაც აზრი ვერ გამოგაქვს. შუაში წდება და ბოლომდე არ მივა, თუ შენ საყვარელ მესამე ფერს არ ეტყვი. სერიალში არაფერია ნათქვამი სტრატეგიებზე, კომუნიკაციაზე და პარამეტრებზე. ნუ თითქმის ყველაფერი იმ დეტალზე, რაც საბოლოოდ რბოლას იგებს. სამაგიეროდ ზუსტად ვიცით, რომ დიმიტრი მაზეპინი ჰაას ყიდვით დაემუქრა, თუ თავის ჩიქორს უკეთესად არ მოექცეოდნენ. ეგ თქვენი დოკუმენტური სერიალი. ფორმულა 1 კომპლექსური ინჟინერიის, უცნაური პოლიტიკის, მაღალი საბურავების ცვეთის და ნაბლუყუნები რადიო ჩანაწერების იდეალური მიქსია. ხანდახან ეს ყველაფერი საბოლოოდ ჩვეულებრივ სიგიჟეს გვაძლევს, მაგრამ ამასთან ერთად ხშირია შემთხვევები, როცა საათნახევრიან არაფერს ვიღებთ. 90 წუთი მატარებელს ჩამული 20 მილიონერი და შენვე თავთან დარჩენილი შენ, რომელიც გულში ვიღაცის გაფუჭებაზე ფიქრობს. ხოლო თუ ასეთ რბოლებს გაუძლებ, დედაბუნება აუცილებლად დაგასაჩუქრეთ ბოლო წრის უსაფრთხოების მანქანით, რომელიც მთლიან რბოლას უკუღმა დააყენებს. ან მართლა არაფერი მოხდება. ფორმულა 1 ყველაზე მეტად შემოტენილი დრამა არ სჭირდება. არც Prime House-ის მონტაჟით ჩვენამდე მოტანილი ჯორჯ რასელის პანიკური შეტევა. იმის მაგივრად, რომ ადამიანს ურჩიოთ Drive to Survive-ის ყურება, შეეცადეთ ჯერ თქვენ მიერ ნანახი კარგი რბოლები ჩამოწეროთ. აქედან უმეტესობა აუცილებლად იქნება ფორმულა 1-ის YouTube-არზე გაფართოებული ჰაილაითების გრაფაში. ასევე ჩემგან რეკომენდაცია ისევ ფორმულა 1-ის მიერ შექმნილ პლეილისტს Inside Stories, სადაც დრამები მეტად რეალისტურია და შიდა სამზარეულოც მშვენივრად ჩანს. იმისათვის, რომ ბედნიერი იყო როგორც ამ სპორტის მაყურებელი, საერთოდ არა აუცილებელი საუკეთესო პილოტს ან ტექნიკას ურავდეთ. ყველა იპოვის თავის საგულშემატკივროს. ხოლო თუ ამ ყველაფერს Netflix-ზე მოქმედების გარეშე გააკეთებთ, საბოლოოდ თქვენი თავით უფრო იამაყებთ. ხოლო სერიალს რაც შეეხება ძილისწინ მშვენიერი საყურებელია. ხოლო იმ შემთხვევაში თუ ადვილად манипуლირებადი არ ხართ და Facebook-ზე დაბუსტული fake news-ების არ გიჟერათ. ხოლო თუ მიმნე თქვენს გარშემო იტყვის რომ ყურება სერიალით დაიწყო, და ცინვის მაგივრად უბრალოდ 2021-ის ბრაზილია აყურებინეთ.